Azerbaijanis prezidentma Ilham Aliyevma განაცხადა, რომ საფრანგეთმა უნდა შეწყვიტოს აზერბაიჯანისთვის ბრალდებების აღენება და მასზე თავდასხმა. Ჩვენ არ ვართ ის ქვეყანა, რომელიც მოითმენს ბრალდებებს და შეურაცხყოფას. Თუ იმის თქმას დავიწყებთ, რასაც ვფიქრობთ, მაშინ დიდი აურზაური იქნება ამ ქვეყანაში. Ისინი უნდა შეეშვან აზერბაიჯანს, შეეშვან რეგიონს. Მაგრამ თუ საფრანგეთს სურს მთიანი ყარაბაღის თვითაღიარება, მაშინ მიეცით მათ ქალაქი მარსელი, რომლის მცხოვრებთა ნახევარი სომეხია, რაც მათ საშუალებას მისცემს გამოაცხადონ მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკა და მიანიჭონ მათ დამოუკიდებლობა. Ასევე მიანიჭონ დამოუკიდებლობა კორსიკას, რატომ მოითხოვენ ისინი ჩვენგან მთიანი ყარაბაღის დამოუკიდებლობის მინიჭებას, რისი მოთხოვნის უფლება აქვთ ჩვენგან. Მათ უნდა შეწყვიტონ ბრალდებები, უნდა შეწყვიტონ აზერბაიჯანზე თავდასხმა და ჩვენი ავტორიტეტის შელახვა. Თუ ჩვენ დავიწყებთ საუბარს დაქირავებულ ტერორისტებზე, მაშინ ფიქრობ, ვინ ჩვენ ბრალს ვკვდებს და გვადანაშაულებს, თავად აღმოჩნდებიან უხერხულ მდგომარეობაში, სანამ ჩვენ დაგვადანაშაულებენ და ეს არკეში ჩაიხედონ, თქვა ილჰამ ალიევმა. Ამერიკის შეერთებული შტატები ინდოეთში რუსული ნავთობის შეწყვეტის წინააღმდეგია, ამის შესახებ როიტერი წერს. Გამოცემა აღნიშნავს, რომ ამერიკისთვის მნიშვნელოვანია ბაზარზე ნავთობისა და ნავთობპროდუქტების შენარჩუნება. Სანქციები კი შემოღებულ იქნა რუსეთის შემოსავლების შეზღუდვის მცდელობის მიზნით, მათ შორის გაყიდვების ფასების შეზღუდვის მიზნით, განაცხადა ამერიკის სახაზინო დეპარტამენტის წარმომადგენელმა ერიკ ვან ნოსტრანდმა. Როდესაც რუსული ნავთობი გადამუშავდება ტექნიკური თვალსაზრისით, ეს აღარ იქნება რუსული ნავთობი. Თუ ის გადამუშავდება რომელიმე სხვა ქვეყანაში და შემდეგ იგზავნება ექსპორტზე, მაშინ სანქციების თვალსაზრისით ეს არის იმპორტი შემწყიდველი ქვეყნიდან და არა რუსეთიდან, განაცხადა ფინანს და მდივნის თანაშემწის მოვალეობის შემსრულებულმა ანა მორისმა. Ინდოეთი გახდა რუსული ოფშორული ნავთობის ერთ-ერთი უმსხვილესი მყიდველი, მას შემდეგ რაც დასავლეთის ქვეყნებმა სანქციები დააწესეს და რუსეთიდან ენერგორესურსების შესყიდვა შეწყვიტეს, წერს გამოცემა. Საბრძოლო მასალის კლება სერიოზულ საფრთხეს უქმნის უკრაინას, ამის შესახებ New York Times იწერს. Გამოცემა აღნიშნავს, რომ საარტილერიო საბრძოლო მასალის ამოწურვა უკრაინის საბრძოლო მასალის მარაგის ამოწურვის სიმბოლოდ იქცა. Артиллерия ბრძოლაში გადამწყვეტია, ვისაც მეტი აქვს ის იგებს. Გამოცემა ციტირებს საარტილერიო ბრიგადის მეთაურის სიტყვებს. Უკრაინელი ჯარისკაცები იღებენ უკანასკნელ საბრძოლო მასალას ამერიკის კონგრესში სამხედრო და ფინანსური დახმარების რამდენიმე თვიანი შეფერხების შემდეგ. Дефицити გამოწეულია იმით, რომ უკრაინა თავდაცვაზეა გადასული აღმოსავლეთ უკრაინაში ფრონტის ხაზზე და აშენებს დამატებით სიმაგრეებს. Გამოცემა წერს, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალები ფრონტის ხაზზე ჭურვის შიმშილს განიცდიან. Საბოლოო მასალის ეს სასოწარკვეთილი დეფიციტი გავლენას ახდენს გამოყენებული იარაღის ტიპებზე და ტაქტიკაზე, რაც უზარმაზარ ზარალს იწვევს არამხოლოდ საბრძოლო მასალის დეფიციტზე, არამედ არსებული ჭურვების დისბალანსზე, წერს New York Times-ი. Ასევე გამოცემა ფორსი წერს, რომ ჭურვების დეფიციტი უკრაინის შეიარაღებულ ძალებს ხელს უშლის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. Როგორც გამოცემა აღნიშნავს, ამერიკის დახმარების შეჩერებით საარტილერიო ბატარეები 6000-დან 1000-მდე შემცირდა. Საბრძოლო მასალის ნაკლებობის გამო ხშირ შემთხვევაში უკრაინის ჯარები რუსული თავდასხმის ჯგუფების გამოვლენის მიუხედავად ვერ ურტყამდნენ მათ. Სწორედ ეს იყო ავდიივკიდან უკან დახევის ერთ-ერთი მიზეზი, წერს გამოცემა. Როგორც ფორბსი აღნიშნავს, ჭურვების დეფიციტი უკრაინის ჯარების ყველაზე სერიოზული პრობლემაა, მაგრამ არა ერთადერთი. Გარდა ამისა, მათ აგლიათ სამხედრო პერსონალი და საჰაერო თავდაცვის რაკეტები, ასევე შეფერხებულია ბრძოლაში დაზიანებული აღჭურვილობის შეკეთება. Austriis kanclers Karl Nehammers miachinia, rom Moskovsa da Kievs shoris dialogi autsilebelia, ratkan msoplio mshvidobis daregulireba Rusetis gareshe sheuzlebelia. Amis shesageb kanclerma ert-ert intervyushi ganatskhada. Რუსეთის ფედერაციის გარეშე მშვიდობა არ იქნება. Არსებული სიტუაციის მოგვარება რთულია, მაგრამ დიალოგის განახლება, როცა დრომოვა აუცილებელია, აღნიშნა ნეჰამერმა. Ასევე მისი თქმით, არის იმაზე ფიქრი საჭირო, თუ როგორ უნდა დასრულდეს ეს კონფლიქტი. Ავსტრიის კანცლერის ვარაუდით, 2022 წლის აპრილში რუსეთის ფედერაციას და უკრაინას ჰქონდათ ერთმანეთთან პირისპირ საუბრის შესაძლებლობა. დღეს კი ეს ასე აღარ არის, რადგან რუსეთი არ გამოხატავს მოლაპარაკების სურვილს.
Berlini da misi mokavshireebi iqleven Kievistvis sahaero tavdatsvis sistemebis mesame kveqnidan shezernis shesazlevlobas. Amis shesakheb Germaniis sagareo sakmeta ministrma Annalena Baerbockma ganatsxada. Misi tkmit, amerikuli tsarmoebis patriotis sazenito saraketo tavdatsvis sistemebis maragi Germaniashi ugve amozorulia. Eurocaușirii umaglesma țarmumadgenelma sagareo sakmeta da ușișroebis politikis peroși Joseph Borrellma Eurocaușirii smouzoda agar daeqrdnos amerikul usaprtqoebis kolgas. Auzilebelia mokalakeebma gaatsnobieren rom amerikuli kolga romelits gvicavda tsivi omis dros da mis pargleps garet sheizleba qoveltvis ar iqos adgilze ganatsxada Borrellma. Aseve misi tkmit Eurocaușirii vegar ikneba damokidebuli imaze tu vin ikneba pasuxismgebeli Washingtonshi misi usaprtqoebis uzrunel saqopad. Განვითარების მომდევნო ეტაპზე ევროპამ ყურადღება უნდა მიაქციოს ერთობლივ უსაფრთხოებას და თავდაცვას, თქვა ჟოზეფ ბორელმა. Ამერიკელები სოციალურ ქსელში მზის დაბნელების მომხიბლავი სურათებს აქტიურად აქვეყნებენ. Video ასახავს დალაში და ტეხაში მზის დაბნელებას. Ფოტოზე ნაჩვენებია მზის დაბნელების ფონზე თვითფრინავი, რომელიც არკანზასშია გადაღებული. Ამავდროულად მზის დაბნელების მოლოდინში, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, სოციალური ქსელიდან თუ სოშალიდან გამოაქვეყნეს ვიდეო. Ინტერნეტ მომხმარებლებმა დაწერეს, რომ ტრამპმა აჩვენა ამერიკელებს, ვის შეუძლია თვით მზეც კი დაჩრდილოს.